არ უნდა ეხლა მაშველები იყვნენ მზადყოფნაში და ასე შემდეგ. თუ ადამიანმა ელემენტარული რაღაცა არ იცის, როგორ უშველოს, როგორ გადმოვიდეს წყალდიდობიდან მანქანიდან, ამას წინათ უყურებდე გადაცემას მომეწონა, რომ აი ბევრი რაღაცა არ ვიცით ჩვენ და არა და ელემენტარული რაღაცებია და თუ ეს ელემენტარული ცოდნა ბავშვებს მიეწოდება, ბავშვებს განსაკუთრებით, იქიდან გამომდინარე, რომ მე მგონი უსაფრთხოება, ეკოლოგიის საფუძვლები ეს უნდა სკოლაში ესწავლებოდეს, ეს აგრონომის ხერხემალი არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ და აი უსაფრთხოების ელემენტარული ეს ცოდნა, სხვაჯერ კომუნისტების დროს უდიდესი ყურადღება ექცეოდა ამ საკითხებს, მით უმეტეს ამ პროფესორულ განათლებას, ასევე ესე უსაფრთხოების და რა ვიცი მე, ყველა კუთხით და აი ხლა ამ ბოლო პერიოდში ისე გამოიკვეთა, რომ განათლება მოწყდა რეალობას თითქოს. ეხლა მე ამ კრიტიკა ყოველთვის კარგია, როდესაც ეს არის კონსტრუქციული პირიქით, ფულს უხდიან ხოლმე ოპონენტებს, ხო, როგორც ვიცი, თვითონ თქვენ სამეცნიერო ხარისხები გაგაჩნდა და უზარმაზარი გამოცდილება და აქედან გამომდინარე არა, მე მარტო განათლების სამინისტროს ვერ დავადანაშაულებ, იმიტომ რომ განათლების სამინისტრო როგორ უნდა გაატაროს რეფორმა, შესაძლოა საერთოდ განათლება ეს არის კომპლექსური მიდგომიდან გამომდინარე, მას სჭირდება არამარტო ინფრასტრუქტურა, არამედ მასშტაბები და რა ვიცი მე, ეკონომიკური თვალსაზრისით ეს არის ყველაზე ძვირადღირებული პროდუქტი, უმაღლესი განათლება მოიხსენება და მე მინდა პირველ რიგში ბატონო თქვენთან გადმოვიდე, თუ შეიძლება ასეთი კითხვით, მე ვფიქრობ რომ დღეს აი ჩვენი ეს უბედურება გამომდინარე იყო სადღაც, რა თქმა უნდა, სტიქია ჩვენ ვერ შევაჩერებთ, მაგრამ ზარელ ბეროთ ნაკლები იყო ჩვენ, რომ აი განათლება ქონდეს, იგივე მარტო ჩვენ მოსახლეობას არ გულისხმობ, იგივე მთავრობასაც აკლია გარკვეული გამოცდილება და ჩვენი ნაწილი არის და მე ასეთი აზრი მაქვს და ის ფერზე გამომიხატავს, რომ ჩვენ ვართ პასუხისგებელი მთავრობაზე, უფრო სწორად პარლამენტზე, იმიტომ პარლამენტი აირჩიეთ, თავრობა ჩვენ არ აგურჩევ, პარლამენტმა დაამტკიცა, ასევე პრეზიდენტზე ჩვენ ვართ პასუხისგებელი და მერზე ხო ვართ და ვართ. და აი ეს პასუხისგებლობა ძალიან მნიშვნელოვანი სამოქალაქო კულტურის შემადგენელი ნაწილი არის და ალბათ აი ეს რაც მოხდა, ყველამ უნდა გავიზიაროთ, თავრობამ გაიზიარა, მე ბევრჯერ ვთქვი რომ ერაკლე ძალიან სწორად მოიქცა, რომ ბოდიში მოიხადა იმ ინფორმაციიდან გამომდინარე და საერთოდ ასე უნდა იქცეოდნენ საერთოდ ჩვენ. ხო, და თქვენ რა სიტყვოდეთ აი ამ ყველაფერთან ერთად, ეკოლოგიას უკავშირეთ, ეკონომიკას, განათლებას? დიახ, დიდი მადლობა მოწვევისათვის. უპირველეს ყოვლისა მეც მინდა ბატონო ჰამლეთ შემოგერთეთ და უღრმესი მწუხარება კიდევ ერთჯერ და მრავალგზის გამოხატო იმ უდეს თანაკლისისაც ადამიანების დაუპასთან არის დაკავშირებული და იმ დიდ ზიანთან და იმ დიდ ზარალთან, რაც ქვეყნამ განიცადა ამ გაჭირვების ჟამს, არსტუტალხენის ჟამს. აბსოლუტურად გეთანხმებით იმ აქცენტებში, რაზედაც თქვენ გამახვილეთ ყურადღება, რომ განათლება და ცოდნა ჭირდება ყველას. უპირველეს ყოვლისა, ყველას, მათ შორის უმაღლეს ხელისუფალს ჭირდება ყველას ცოდნა. სათანადო ცოდნა იმისთვის, რომ ერთჯერ და სამუდამოდ მე ხშირად ვიმეორებ და არ მომწყინდება, სანამ ამას არ გააცნობიერებს ნებისმიერი საჯარო მოხელე, რომ დროა დავამთავროთ ცდისა და შეცდომის მეთოდით ქვეყნის მართვა და პროცესების მართვა საერთოდ. მე ძალიან გულიწყდება ბატონ ჰამლეთ იმაზე, რომ ჩვენი ინტელექტუალური რესურსის მთელი პასუხისგებლობით ვამბობ, განსაკუთრებით საბუნებისმეტყველო მეცნიერებაში, დედამიწის შემსწავლელ მეცნიერებათა კუთხით, ამ დარგის სპეციალისტები გახლავართ მე და ბატონი ვახტანგი და მრავალი ათეული ასეული შესანიშნავი მეცნიერი ყავს ქვეყანას და მათი ინტელექტუალური რესურსის 95% არის გამოუყენებელი. 5% მაინც რთული რაღაცა, განულებული თრა შეიძლება არ იყოს ინდივიდუალური მცდელობების დონეზე, მაგრამ მერწმუნეთ, ეს 5% რა თქმა უნდა, როგორც ერთი მერცხლის სადა გაზაფხულის არ იყოს, ვერც ეს ვერაფერს ვერ გააკეთებს. უპირველეს ყოვლისა ხელისუფალმა და იმ განათლების ის დონე უნდა კონდეს, რომ მან იცოდეს თუნდაც ის რომელიმე მინისტრმა, ნებისმიერმა მინისტრმა, მათ შორის გარემოს დაცვის მინისტრი იქნება, განათლების და მეცნიერების მინისტრი იქნება, თავის დარგში რა რესურსი არსებობს, უპირველეს ყოვლისა ინტელექტუალური, ამაზე კონდეს წარმოდგენა. თავის ქვეყნის გეოგრაფიაზე კონდეს წარმოდგენა. თავის ქვეყნის ისტორიაზე კონდეს წარმოდგენა. და იმ კულტურაზე როგორ ცხოვრობდა ჩვენი წინაპარი. თუ ეს საფუძვლები აქვს, მაშინ მას არ უნდა გაუჭირდეს უარის თქმა იმ ტვირთზე, რომელსაც ხშირად ვერ ზიდავს.
აი ეს არის ჩემი ყველაზე მეტი საწუხარი და რა თქმა უნდა შეიძლება თუ არ ამ კატასტროფის თავიდან აცილება გამომდინარე აქედან რა დააკლო ხელისუფლებამ და მე ჩამოვიდე თქვევით დააკლო ის ბატონო ჰამლეტ რომ 70-იანი წლების ბოლოს პრაქტიკულად და 80-იანი წლების უბრალოდ ბოლოს შეწყვიტა არსებობა თბილისის ამ შემთხვევაში თბილისთან გვაქვს საქმე გენერალ გეგმის ფუნქციონირება ანუ ქალაქის განვითარების კონსტიტუცია რომელიც საზღვრავდა იმ არეალებს სადაც არ შეიძლებოდა მშენებლობა და არ შეიძლებოდა ურბანული განვითარება ქალაქის წინა ხელისუფლებამ და მის წინა ხელისუფლებამაც მე პირადად მქონდა ძალიან დიდი მცდელობა რომ ეს გენგეგმა ქალაქ პროექტთან ერთად ტექნიკურ უნივერსიტეტის თუ პროექტთან ერთად შეგვექმნა და დაგვეკანონებია და გაგვესაზღვრა ის ძირთადი რისკები და საშიშრებები რომლებიც ქალაქს შიგნითაც და გარედანაც ელოდება რომ დაცული ყოფილიყო ადამიანი და მოსახლეობა ეგრეთ წოდებული სტიქიური მოვლენებისაგან და მე რომ მკითხოთ უნდა ვაღიეროთ რა თქმა უნდა ეს ხო ძალიან დიდი სტიქია საშინელი სტიქია რაც ახლა მოხდა მაგრამ ყველაზე დიდი სტიქია თუნ იწოდება ის რისი პროგნოზირება არ შეიძლება ეს არის მიწისძვრა ეს არის ვულკანები თითქმის დანარჩენი ყველაფერი ეკომდებარება პროგნოზირებას თუ კი სათანადო სამეცნიერო და საგანმანათლებლო სისტემა იქნება თავის ადგილზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენ არც ერთი გვაქვს არც მეორე არც ერთ ხელისუფლებას არანაირი სრული არ ქონია და არც ექნებოდა ბატონო ჰამლეტ მთელი პასუხისგებლობით ვაცხადებ რომ არ ექნებოდა იმიტომ რომ მათი მიზანი სხვა რამე იყო მათი მიზანი იყო გამოეყენებინა როგორც ადგილობრივი ხელისუფლება ისე ცენტრალური ხელისუფლება ეს ტერიტორია და ეგრეთ წოდებული თავისუფალი ლიბერალური ეკონომიკის პირობებში როგორც ფულის საკეთებელი საშუალება და არა ადამიანებისათვის სიკეთის მომტანი საშუალება ერისათვის და ქვეყნისათვის ეს ზღუდავს ეს გენგეგმა შეზღუდავდა მათ ვერც ერთი მერი და ვერც ერთი ის ვერ გასცემდა ასეთ ნებართვას რომ სვანძის ქუჩაზე და ჭალაში მაღლივ კორპუსებს შენებლობა დაეწყოთ ეს არის ფაქტი ამიტომ რა თქმა უნდა ცენტრალურ გეთახმები ცენტრალური საკითხი ეს არის მაღალი ხელისუფლების ერთსო საჯარო სამსახურში მოღვაწე ადამიანებისათვის მაღალი წოდნა მაღალი კულტურა პასუხისგებლობა ერისა და ქვეყნის წინაშე მაგრამ ეს ასევე დადის სულ ბავშვამდე რომაც ელემენტარულ სიტუაციაში წყალდობა იქნება მეცხრმეულნა იქნება სეტყვა იქნება მარტივად რო ვთქვათ მიწისძვრა იქნება და ღმერთმა დაგეფაროს უამრავი რამ რაც ჩვენს ქვეყანაში ეს ყოველთვის მოსალოდნელია და ყოველთვის იქნება გარკვეული პერიოდულობით გარკვეული იმით ამისადმი აი მოვლენებისადმი ამ ეკოლოგიური სიტუაციებისადმი ქცევის წესები ბავშვობიდანვე უნდა ავიჩისოთ და ეს არის აბსოლუტურად სწორი მიდგომა თქვენი რომ ამას აქვს ერთი ადამიანის უსაფრთხოების და დაცულობის კუთხით ძალიან დიდი მნიშვნელობა გადამწყვეტი მნიშვნელობა და მეორე იმ რესურსებისა რაც ჩვენ გაგვჭირს გარშემო გარემოსადმი ზიანის მინიმიზაციის კუთხით რომ ყველა თელ ჩვენი კმედება უნდა მიმართული იყოს იქითკენ რომ ბუნებასთან სრული ჰარმონიით ვახერხებდეთ თანაცხოვრებას გარემოსთან მე თუმცას ვადამარ ჩვენ ქართველებს განსაკუთრებით გიყვარს ბუნება და განსაკუთრებით გიყვარს სამშობლო ეს ინსტინქტის დონეზე ესე იგი ადამიანს რომელსაც უყვარს სამშობლო ესე იგი უყვარს ბუნება ბუნების სიყვარულიდან წარმოიშვა სამშობლოს სიყვარული და მე უკვე იქ კულტურის დონეზე ისტორიის დონეზე გათვისნობიერება მოხდა ამ თვითონ ინსტინქტის და მე იწება უკვე სამშობლო სიყვარული და მსახურება როგორც ერთ-ერთი აუცილებელი პირობა მე მგონია და აი დღეს კიდევ გამოვლინდა თუ რაოდენ უნდა ახალგაზრდებს და როგორ უყვართ სამყარო და სამშობლო რომ აი ასეთი თავგამოდებით მიუხედავად აი ესეთი საფრთხეებისა რომელიც დღესაც არსებობდა დღესაც რამდენიმე ახალგაზრდა დაშავდა აი თვითონ ბუნების სამშობლო სიყვარულა აი ენერგიის დახარჯვა ახალგაზრდობის მობილიზაცია ეს იყო რაღაც მაგალითი და აი თითქოს ახალი საქართველოს შენებლობის ახალი ტალღა დაიწყო აი მობედურებამ შეიძლება გამოგვაფხიზოს უყველა ერის და ბერის და მე ვფიქრობ რომ აი ეს ტკივილი ეს გლოვა უნდა აქციო ჩვენმა საზოგადოებამ ჩვენმა ახალგაზრდობამ ახალი
გარღვევებისა და ახალი ნახტომების ძალად. აი ეს უნდა საერთოდ ასე ხდება ხოლმე ადამიანს თუ რაღაცა სულიერი ტკივილი არ მიადგა, ის ახალ სიმაღლებზე ვერ ადის, ვერ ვითარდება. სამწუხაროდ ასე არის ჩვენი ტვინი, მაინდამაინც რაღაც უბედურება უნდა შეემთხვეს ადამიანს, აი ისტორიულად, აი ეს ვინც განდობილები იყვნენ და ვინც თავშად რაღაც სიბნეს მიაღწიეს, ხო, ყოველს რაღაც აი ესეთი მსგავსი განცდები და კატასტროფული ის ქონდა რაღაც. დიახ, თქვენ წაღან ჩვენ სანამ შემოვიდოდით ეთერში, შესანიშნავი პარალელი გაატარეთ 9 აპრილთან. დიახ, 9 აპრილმა აი ტრაგედიამ და 20 ადამიანის პირველ ხანი გამოცხადებმა დღესაც მე მგონი 20-მდე მივდივართ იქეთკენ, ხო? აი მან როგორი მონოლითური ატაქცია ჩვენი ერის ნება და რამ ხელად ძალად გადაიზარდა. ეხლაც ამ ახალგაზრდების ყურება ამ ტრაგედიის დროს უდიდესის სიამაყით მევსებოდა გული რა უყურებდი, რომ როგორ უნდა თავის სამშობლოსათვის, მამული შვილები არიან ის. მამული, ეს ბუნების შვილები, მამული შვილებთან სწორად ბზანეთ ბატონო ამდენ სულად ვიზიარებ ამას, რომ დიახ იწყება ახალი ერა, ახალი. დიახ ჩვენს ახალგაზრდებს ჭირდება ჩვენი აი წელღან რაც მოგახსენეთ, იმ 95%-ის 100%-ად პლუს 5, 95 მინუს პლუს 5, რომ 100% გავხდეთ მთელი ჩვენი ინტელექტის მობილიზება საჭირო იმისთვის, რომ ჩვენ ამ ბავშვებისათვის, ახალგაზრდებისათვის ამ ცოდნის გამოყენებით და მის კონსოლიდაციით შევძლოთ, მივახციოთ იმას, რომ ეს სამური იყოს მაგ ცხოვრება, რომ მათთვის არ იყოს უცხოეთი თავარი სამიზნე. სამიზნე უნდა იყოს თავისი ქალაქი, თავისი სოფელი, თავისი რაიონი, თავისი კუთხე, თავისი მამული. აი ეს არის ჩვენი მთელი ჩვენი მცდელობა, აქეთკენ უნდა წავიდეს, რომ ძირეული რეფორმა გვა გასატარებელი განათლების სისტემაში, ძირეული რეფორმა გვა გასატარებელი სამეცნიერო სისტემა, რომ საერთოდ არ არსებობს და შესაქმნელია საქართველოს სამეცნიერო კვლევითი სისტემა. დიახ, აი აქედან უნდა დავიწყოთ, იმიტომ რომ შინაგანად გენეტიკურად ჩვენი ერი მზად არ, ჩვენი ახალგაზრდობა მზად არის ამისთვის. არ ვართ ჩვენ, ჩვენი თაობა, რომელიც უნდა ეხმარებოდეს ხელისუფლებას, ახალგაზრდა ხელისუფლებას უნდა ეხმარებოდეს, მაგრამ რომ დაეხმარო ამას, სახელმწიფო პოლიტიკური ნება უნდა გამოიხატოს იმის და უნდა მოიძებნოს ფორმა ამ კონსოლიდაციის, ამ ინტელექტის კონსოლიდაციის. ერთი რამ არის, რა ის 9 აპრილის შემდეგ ჩვენ როდესაც ეს უბედურება შეგვიძლია, ჩვენ უკვე სხვანი ვიყავით. აი ეს ამბავი რომ უხდეს უბედურება, დღესაც სხვანი ვართ. ოღონ სხვა დონეზე 21 საუკუნის გადმოსახედიდან და მე ვფიქრობ, რომ აი ეს უბედურება შეიძლება გახდეს საწყისად ჩვენი დაუშვათ ახალი აღშენებლობის, ახალი გარღვევების და მე ამის დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ დავინახეთ, რომ ახალგაზრდობა სწორია სამშობლოსათვის გარჯა. მას უნდა ადგილი იპოვოს, უნდა იყოს აქტიური მშენებელი და აი აქედან გამოვიდნენ ბატონო ახთან თვითონ ეკოლოგიასთან დაკავშირებით თქვენ ბრძანდებით ერთ-ერთი აიც საუკეთესო მცოდნე ამ მიმართულების გეოლოგიის ექსპერტები აღარ უყვართ ხომ საერთოდ ექსპერტიც აღარ ცენებას აღარ, მაგრამ როგორც გამოსტილი ადამიანი ამ სფეროს სპეციალისტი, ხო, საერთოდ ამასთანაც საუბრობთ ახალგაზრდებთან, რა არის სიბრძნე? შეიძლება იყოს განათლებული ადამიანი, მაგრამ ბზენი არ იყოს. სიბზნე მოაქვს გამოცდილებას და ამას ვერ ისწავლე, არ არსებობს ეხლა რომ სიბზნე ისწავლე. თუ გამოცდილება არ აქვს, ბზენი ვერ გახდები, რაც უნდა განათლებული იყოს. ამიტომ ამ სიბზნესთან დაკავშირებით ჩვენ გვასწავლე და ბუნება. და ეს ცოდნა ისე ბუნებას უნდა დაუბრუნოთ, რომ ბუნება ბუმერანგივით სიკეთის სახით დაგვიბრუნოს, ხნათ თესვის აღარ იყოს რო იტყვია რა და ძალიან გვაინტერესებს თქვენი შეხედულებები, მიდგომა, მსოფლმხედველობა. აი რა უნდა გავაკეთოთ? ვიტყვი, ვინ ყავდა დიდი ბუნების ქომაგი, პიროვნებები, ვაჟათი უნდა დავიწყოთ ალბათ, ხო? რომელიც ეტრფოდა ამ ბუნებას და შედევრები შექმნა ამასთან დაკავშირებით. შესანიშნავი მაგალითი და სახელმძღვანელოები ახალგაზრდებისათვის, თუნდაც მისი ხმელი წიფელი, ან შვლისნუფრის დაამბობი, ან მთის წყარო, ამას რო წაიკითხავ დღესაც კი გულგრილი ვერ იქნები ასეთი ნაწარმოების მიმართ. ჩვენი დიდი გოგლა მეონიძე რომ ავიღოთ თავის ნატვის ხეში შესანიშნავია. იაკობ გოგებაშვილი, ბუნების კარი, ბუნების კარი, აბანაშენ ბატარებს. ერთ-ერთი რასაკვირველია, დიდი ტრადიციები გვაქვს და დიდი წარმომადგენლები გვყავს, მაგრამ მე ვერ დაგეთახმებით რომ დღეს ჩვენი კულტურა, ყოფიერი კულტურა ადეკვატური იყოს აი
აი ამ დიდი ადამიანების ტოლვისა და მონდომების, რომ ქართველი ხალხი უფრთხილდებოდეს ეს შესაბამისად თავის ბუნებას რასაკვირველია. სიყვარული დაკარგეს ბუნებას და ცოტა სამშობლოს. არა, ამას ვერ დავაბრალებ, რომ სიყვარული დაკარგეს, მაგრამ მეტი სიფაქიზე სჭირდება ალბათ თავის ქცევაში, ასე ვფიქრობ. ამის ბევრი მაგალითის მოყვანა შემიძლია, ძალიან ბევრჯერ გულნატკენი დავრჩენილ ვარ. მაგრამ მე მინდა დაუბრუნდე ისევ ჩვენ თავ თემას. თქვენ რამდენიმე პრობლემას შეეხეთ. პირველი პრობლემა არის ჩვენი პლანეტის საერთოდ, დედამიწის პრობლემა. დიახ, მართლაც ძალიან დიდი გაჭირვებაშია ჩვენი პლანეტა. მეორე პრობლემა ეს არის ჩვენთან საქართველოში არსებული გამოცდილება, რა გამოცდილება გვაქვს რეაგირებაზე, ასეთი მძაფრი სტიქიური გამოხატულებებთან დაკავშირებით. მზად ვართ თუ არა მოახდინოთ რეაგირება და აი ასეთი მძიმე ტკივილი არ მივაყენოთ ჩვენ საზოგადოებას. და მესამე ალბათ ახალგაზრდებთან დაკავშირებით განათლების პრობლემა, მე ამასთან საკმარისად ახლოს ვარ. მე გარკვეულწილად მუშაობ წმინდა ანდრია პირველწოდებულის ქართულ უნივერსიტეტში, პატრიარქის კურთხევით არის ეს უნივერსიტეტი დღეს და იქ მიმყავს გამოყენებითი ეკოლოგიის განყოფილება, მიმართულება. დავიწყებ პირველი საკითხით. დღეს რასაკვირველია, კაცობრიობა გონს მოეგო და ძალიან დიდი მცდელობებია მდგომარეობის გამოსასწორებლად. იქნება ათასნაირი შეხვედრები, ფორუმები, კონვენციები, დირექტივები და ასე შემდგომ და ამ ტალღამ ჩვენამდესაც მოაღწია საქართველომდე, ხადია და დღეს ჩვენი კანონმდებლობა, გარემოს დაცვითი კანონმდებლობა ეხმაურება ამას ყოველებს და ევროპის კანონმდებლობისკენ, სტანდარტებისკენ არის მიმართული. მე მინდა კიდევ ერთი რამე თქვა, რომ დღეს მსოფლიო ამბობს, რომ სოციალური ეკონომიკური განვითარება შეუძლებელია ეკოლოგიის გარეშე და რომ აი ეს სამი მდგენელი, სოციალური, ეკონომიკური და ეკოლოგიური, აი ამ სამი მდგენელის სინერგიზმით შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მიღწევების და მდგრადი განვითარების, რომელიც დღეს ძალიან პოპულარულია მსოფლიოში და გულისხმობს სწორედ აი ამ სამი მდგენელის სინერგიზმს. ამის გარეშე დღეს კაცობრიობა ვერ იარსებებს და წარმატებებს ვერ მიაღწევს თავისი განვითარების გზაზე. კიდევ განათლებასთან დაკავშირებით მინდა აღვნიშნო ესეთი რამ, რომ საბჭოთა წყობილებამ ჩვენ საკმარისად კარგი მემკვიდრეობა დაგვიტოვა განათლების საქართველოში. შესანიშნავი სკოლები იყო მეცნიერებისა, დღესაც რასაკვირველია რაღაცა გარკვეულად ეს არსებობს, მაგრამ იმ ხარისხით არა. და თუ ჩვენ მოვიგონებთ 80-იანი წლების პერიოდს, როდესაც გულღიად დასავლეთი გვეხმარებოდა და გვიგზავნიდა სპეციალისტებს, სპეციალისტები ჩვენთან ჩამოდიოდნენ იმ ისეთი განწყობილებით, თითქოს აქ უნდა დახვედროდა ძალიან დაბალი განათლების ადამიანები და გვიხსნიდნენ არსებულ ჭეშმარიტებებს, ანბანს, რასაც ჩვენ სკოლაში ვსწავლობდით, არ არის ლაპარაკი მეცნიერებაზე საერთოდ და ნუ ძალიან მალე რასაკვირველია ეს ყველაფერი მიღებული იქნა, აღქმული იქნა და კორექტირებულია დღეს, რასაკვირველია, უკვე სულაც სხვა დონეზე ვსაუბრობთ მათთან. მაგრამ ამავე დროს დღეს ამ რეფორმებმა და გამოიწვია ისეთი სავალალო ვითარება, რომ ჩვენ მივეკანებით იქისკენ, აი პირდაპირ ისე სწრაფად მივეკანებით იმ უცოდინარობისაკენ მივეკანებით. ამ სიტყვის თქმა არ მინდა რომ თქვა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დონე ჩვენი განათლებისა საკმარისად დაეცა. და თუ ეს ასე გაგრძელდა, ჩვენ მართლაც მივალთ იმ დონეზე, რომ ანბანის ჭეშმარიტება იქნება ჩვენთვის ძნელად აღსაქმელი. მე კიდევ ერთი რამე მინდა ვთქვა გულის ტკივილით, რომ
მე მაქვს ბედნიერება ახალგაზრდებთან ურთიერთობის, მაქვს სხვა სამსახურის, ეს არის სრულიად დამოუკიდებელი სამსახურის სამეცნიერო კვლევითი ფირმა გამა, რომელიც ჩართული არის და გამა კონსალტინგი, რომელიც ძალიან აქტიურად არის ჩართული დღევანდელ ცხოვრებაში, ქვეყნის განვითარების გზაზე. არ არსებობს დღეს მძლავრი ინფრასტრუქტურული პროექტი, მშენებლობა ან ფუნქციონირება, რომ ჩვენ გარემოს დაცვის კუთხით არ მუშაობდეთ და შემიძლია ვთქვა, რომ უზარმაზარი მოთხოვნილება, ძალიან დიდი ბაზარი არსებობს ამ მიმართულებით. თუ კი ახალგაზრდობა დაინტერესდება და შესაბამის ცოდნას მიიღებს, მასზე მოთხოვნილება დღეს ძალიან დიდი არის. ეს მინდა იცოდეს ახალგაზრდობამ ამის შესახებ. ის საუბარი არის ამ პროფესიაზე, რომ გავაგებინოთ ჩვენს მაყურებელს. რა პროფესიაზეა საუბარი? უზარმაზარი მილიარდობით გრანტებია გამოყოფილი ეკოლოგიური პრობლემის შესაბამისად. ცოტა სხვანაირად ვიტყვი, იცით? აი ის რაც მე ვთქვი, რანაირ გამოხატულობას პოულობს, რომ ჩვენი კანონმდებლობა და საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციები არ აფინანსებენ, არ გასცემენ ინვესტიციებს, თუ კი გარემოს დაცვითი საკითხები პროექტში არ არის გადაწყვეტილი. ამას ქვია გარემოზე ზემოქმედების შეფასება. ესეთი ფორმატი არსებობს. საერთაშორისო კანონმდებლობიდან გამომდინარე. საერთაშორისო კანონმდებლობიდან გამომდინარე და ჩვენი კანონმდებლობაც ამას იზიარებს. მოება და საკმარისად კარგად არის ეს ყველაფერი ჩვენს კანონმდებლობაში აღწერილი. და ეს არის ძალიან მრავალ დარგოვანი შეფასება. არ გულისხმობ რაღაც კონკრეტულ ერთ მეცნიერების ერთ დარგს. აქ ჩაბმულები არიან როგორც ბიოლოგები, გეოლოგები, ეკოლოგები, გეოგრაფები, ფაქტორები, სისტემური პრობლემები, ეს სისტემური უდიდესი სისტემური პრობლემაა მრავალ დარგოვანი და ჩვენ აი ასეთ მიმართულებით ძალიან აქტიურად მუშაობთ და მიმართავ ახალგაზრდებს, რომ ყური მიგდონ და შეიძლება რომ ეს დარგი გარემოს დაცვითი ეკოლოგიის დარგი უაღრესად საინტერესოა, ისევე საინტერესოა როგორც ქვეყნის ეკონომიკა, სოციალური განვითარება. ეს სინერგიზმი უნიშნელოვანესია. მდგრადი განვითარება არაჩვეულებრივად თანამედროვე ტერმინი არის დღეს საქართველოში. ისე სხვა თქვენასაც ბრძანებს აბსოლუტურად გეთანხმებით. საერთოდ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ადამიანისათვის და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ახალგაზრდისათვის პროფესიის არჩევა. რა თქმა უნდა შინაგანი გენეტიკური ოჯახიდან კულტურა თვითონ ტრადიციები საზოგადოების ბევრი ფაქტორი მოქმედებს, მაგრამ მაინც რატოღაც განსაზღვრელი არის შინაგანი ხმა, ესე იგი ადამიანს შინაგანი წვდომა აქვს, რისკენ აქვს მიდრეკილება, ესე იგი ადამიანი ან ჰუმანიტარული კუთხით ვითარდება და ხელოვნებაში აქვს მას ბევრი მისწრაფი და მისი ფსიქოლოგია ხელოვანი ფსიქოლოგი სულ სხვა არის, მეცნიერი სულ სხვა არის. აქედან გამომდინარე ჩვენში ჭარბობს აი ეს ჰუმანიტარული, ანუ შემოქმედებითი მიდრეკილება. ჩვენი ერი შემოქმედია, ეს როგორც უფალი ჩვენი, ხო? და აქედან გამომდინარე, სამწუხაროდ ეხლა აი ბოლო პერიოდში იკვეთება აი შემოქმედებაში გარღვევები გარკვეულწილად და საინჟინრო განათლება და საერთო ტექნოკრატები რაღაცა მიჩქმარული არიან და რატომღაც არც არის მოთხოვნილება და არც მოდა არ არის და სხვა შორის მედია საშუალებებით სამწუხაროდ არ არიან დაინტერესებული, რომ ტექნოკრატების მომზადებას ხელი შეუწყო, თუმცა მე როგორ ვთვიცი, განათლების სამინისტრო და მთავრობამ გამოყო გარკვეული საქსრები საინჟინრო განათლებასთან დაკავშირებით, რაღაცა გარკვეული სუბსიდირება ხდება. აბსოლუტურად მოგზანდებით ბატონო ამლეთ. ახლა ბოლოს დღევანდელი ეგრეთ მეასე უწოდებს სახალხო ხელისუფლება მიხვდა მაგას, მაგრამ მე ღრმად ვარ დარწმუნებული, წინა რეჟიმი სულეთ მიზანმიმართულად აკეთებდა ამას, იმიტომ რომ საინჟინრო და საბუნებისმეტყველო და ფუნდამენტალური მეცნიერებები, ეს არის საფუძველთა საფუძველი ყველა ჩვენი ეკონომიკური განვითარების, ხალხის კეთილდღეობის ამაღლების, მაგრამ მათი ნახეთ მათი ორიენტაცია და მიზანი ეს არისო. არისო, თორე ვერაფრით ეს რომ ყოფილიყო, აი მარტივ რამეს ვიტყვი, რატომ ახალისებდნენ, რატომ
დაიწყეს გახსოვთ მაგალითად ამო ძირქვაზე ერთი ჰექტრის 5000 თუ 6000 ლარს ხდება ყვარელში დაიწყეს ამო ძირქვა ნაცვლად იმისა რომ სტიმულირება მიეცათ ნახეთ აბა აგრარული სექტორი მე ნახეობის მეხილეობის მეცხვრისეობის მეჩეობის ეს უდიდესი ქვეყანა რასაც ყველაფერი შეგვიძლია მოიყვანო რა დღეს ჩაგდეს და როგორი ყურადღება იყო ამაზე აბა ნახეთ ჩვენი წაღისეულის სამთომომპობელი მრეწველობა როგორ ადუნზე მიიყვანეს როგორ გაჩერდა ყველაფერი აბა ნახეთ ეს ჩვენი ჰიდროენერგეტიკა მაშინ როცა იწერო თუ შენ დამოუკიდებელ ქვეყანას აშენებ ენერგეტიკული და წაღისეულ რესურსებისა და აგრარული ინდუსტრიის გარშე ვერაფერს ვერ განავითარებ ანუ ორიენტაცია იყო რასე ბოლომდე და ხალხს დღესაც ჯერა ჩემ და სამწუხაროდ ხელისუფლების მაღალი შენონებში დღესაც ამ ტურიზმით აი ეს ინფლაციაც კი და მისთან ამ ინფლაციურ ჭაობიდან გამოყვანაც კი ტურიზმს მიაწერეს ეს არის გაუნათლებლობისა და სიბეცის ნუ მიწყენენ ახალგაზრდები არიან ყოველად დაუშვებელი ასეთი აზროვნება ყველაფერს თავისი ადგილი აქვს აი ეს ცოდნა საბუნებისმეტყველო მეცნიერებების ცოდნა ფუნდამენტალური მეცნიერებათ ცოდნა სანჯრო ხელოვნება იძლევა საშუალებას კონსტრუქციული აზროვნების აი ეკოლოგიური საკითხების განვითარების ეკონომიკური წარმოებული ეკონომიკის განვითარების ამის გეოგებიკიანან და არა პოლიტიკა ის ქმნის სამუშაო ადგილებს მხოლოდ წარმოებული ეკონომიკა ქმნის სამუშაო ადგილებს მე ღრმად ვარ დარწმუნებული რომ მომსახურების სფეროში გაჯერებულია სამუშაო ბაზარი გაჯერებულია მომსახურე რასაც ქვია ელემენტარულად მომსახურება სატრანსპორტო იქნება ლოჯისტიკური იქნება თუ რა მაგრამ წარმოებით გადამუშავებით წარმოებული კუთხით ჩვენ უამრავი რესურსი გაგვაჩინია აგრარულ სექტორშიც სამთომომპობელ ინდუსტრიაშიც აი ბატონ ვახტანგი არის ერთ-ერთი მთავარი ავტორი მეორადი რესურსების ინდუსტრია უამრავი უდიდესი საბადოებია აი ამ მეორადი რესურსები სამთომომპობელი ინდუსტრიიდან და შემდეგ წარმოებდა დაგროვილის რომელიც უახლა ნარჩენების სახ რომელიც უდესი კეთეს წარმოადგენს ქვეყნისათვის ყველა მიმართული ჩვენ საკმარისზე მეტი ბუნებრივი რესურსი გაგვაჩნია იმისათვის რომ ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი ცხოვრობდეს ბედნიერად მაგრამ ამას ჭირდება ცოდნა ამას ჭირდება სანჯრო განათლების და მეცნიერების განვითარება გამოყენება ამას ჭირდება აგრარული მეცნიერებისა და შესაბამისი სისტემის შექმნა ამას ჭირდება ჩვენი ბუნების შესანიშნავად ამ შესანიშნავად მრავალფეროვანი ბიომრავალფეროვნების ძალიან კარგი ცოდნა რომ ეს ჰარმონია რაზედაც ბატონი ვახტანგი ლაპარაკობდა სოციალური ეკოლოგიური და ეკონომიკური ეს სინერგია ეკოლოგიური ეს სინერგია წარმოიშვას მხოლოდ ვერ ცალკე აღებული სპეციალისტი რომელიმე ამას ვერ გადაწყვეტს ყველა ერთად წვეთ ინჟინერმა უნდა იცოდეს მან ძალიან კარგად უნდა ესმოდეს ეკოლოგიური ელემენტები ეკოლოგიური თვითონ ამ მეცნიერების საფუძვლები რომ მან სწორი თავიდანვე სწორი ორიენტირები გააკეთოს აი ამ საპროექტო ნაგებობაზე რომელსაც ისაკეთებს სამთომომპობელი მრეწველობა იქნება ჰიდროენერგეტიკული მრეწველობა იქნება საგზაო სარკინიგზო მიწისქვეშა მიწისზე და არ აქვს სამოქალაქო სამრეწველო თუ ეს განცდა არ აქვს გარემოს ჩვენი გარემოს სივრცისა გეოლოგიურისაც ატმოსფერულის და საერთოდ ამ სივრცის განცდა თუ არ აქვს ცხადია ეკოლოგიური განათლება თუ არ აქვს ამიტომ აბსოლუტურად გასაზიარებელი და წინაპლანზეა წამოწეული აი როგორც დიდმა იაკობ გოგებაშვილმა ბუნების კარით გაუღო და გაგვიღო ჩვენ ყველას იათი და პირველ კლასელებს ხო? აი ასე დიახ ამ ტექნოკრატიულ თანამედროვე მაღალ ინდუსტრიულ მსოფლიოში რომელიც გაჯერებული ასე ახალი ამ ტექნოგენური დატვირთვით და საშინელ რთულ სიტუაციას ქმნის აუცილებლად საჭიროა ამ შემოტანა ძალიან სერიოზულად ბაღიდან საბავშვო ბაღიდან სკოლამდელ ასაკში სკოლის დროს რომ საშუალო განათლების ადამიანი ბუნების მოყვარული და მამული შვილი გავზარდო ეს ამოცანა უნდა იყოს საგანმანათლებლო სისტემაში რეფორმის მეცნიერებაში რეფორმის ძალიან მნიშვნელოვანი არის ახლა ბატონ ვახტანგი ბზანა და სხვა შორის მე დაუსვი ჩემ თავს კითხვა
რატომ იყო ასეთი განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ საბჭოთა კავშირის დროს მეცნიერება და რატომ გვასწავლიდნენ ასე სიღრმისეულად ახალგაზრდებს, ბავშვებსაც სხვა შორის მეცნიერებას, საზოგადოებრივ სწავლობდით ჩვენ, ეს გასაგებია იდეოლოგიური ეს იყო ფორმა, მაგრამ ამავე დროს გვასწავლიდნენ მათემატიკას, უმაღლეს დონეზე ფიზიკას. მე ასეთი პასუხი გავეცი, რადგანაც ბატონობდა იდეოლოგია, რომლის შეცვლა, რა თქმა უნდა, ვერც კომუნისტური პარტია შეცვლიდა და ვერავინ შეცვლიდა, იმიტომ რომ ეს იყო რაღაცა, აი როგორ გეთა, აი როგორც ქვეცნობიერი მართავს, ხო, ადამიანს ისე მართავდა ის იდეოლოგია, ქვეცნობიერა მთელ მთავრობას და საზოგადოებას, ხო? ძალიან რომ მოედომებინა სიტყვაზე, ის რეჟიმი თავისთავად ვერ შეცვლდა, ვიდრე თვითონ ცივილიზაციამ და ეკონომიკის რაღაც სტრუქტურულმა განვითარებამ არ გააკეთა დასკვნა, ხო, ჩვენ და პარალელურად კიდევ სხვა ფასეულობები იყო. ხო და აი მე როგორ გავეცე ცე პასუხი, რადგანაც ასე იყო ინერციიდან გამომდინარე, რომ მათ უნდა დავერწმუნებინო რომერთი არ არსებობს და სხვა შორის ეგონათ პირველ მარქსისტებს, რომ იმისათვის რომ ადამიანი დაარწმუნო რომერთი არ არსებობს, მეცნიერება უნდა ასწავლო ფუნდამენტალურად, ხო? ამიტომ გასწავლა სინამდვილეში მეცნიერება ისტორია ღმერთის თანა უფრო დევს ვიდრე უღმერთობა რა, იმიტომ რომ მე როდესაც გავიზარდე, ხო, პირველ ეტაპზე, ხო, რამოდენიმე ეტაპი გააჩნია ადამიანის სულიერ ზრდას, ხო, პირველ ეტაპზე მეც როგორც უმრავლესო მატერიალისტი ვიყავი, ყველაფერს მეცნიერული კუთხით უყურებდი და არ მეკვირდა არაფერი, მაიმუნისგან წარმოიშვა ადამიანი, შეკუნ ადამიანი და საერთოდ მაინდი საერთოდ წარმოიშვა, იმაზე აღარ ფიქრობდი, თუ მეცნიერულად უკვე დარვინი და გამომდინარე ყველაფერი და მე ესე იგი რომ ცოტა გამოცდილება და სიბრძე მომემატა და სიბრძე ჩვენთვის გამოცდილებიდან არის გამომდინარე და ეს ყველაფერი რომ ნახეთ, კიდევ კარგი რომ ისეც ნახეთ, ის უარ გვენახა ბერს დავკარგავდით, იმიტომ რომ მან მოგცა უზარმაზარი გამოცდილება და თქვენი არ იყოს ვარნახთან მომიწია რამოდენიმეჯერ, ნუ რამოდენიმეჯერ უცხოეთში მიწევდა ხოლმე მედიასთან დაკავშირებით რაღაცა სერიოზულ პროექტებს ჩართვა და მე თვითლებოდი ერთ-ერთ დაუშვათ ამ მიმართულებით მწოდნეთ, ხო და რო საუბრობთ ხოლმე დემოკრატიის განვითარებაზე, გაუგნებულები იყვნენ. კი, მაგრამ თქვენ საიდან იცითო, იქ ნიცშეო, იქ შოპენგაუერი, ბოთღარი ჩვენთან ეს აკრძალული იყო ახალგაზრდისათვის, რა აკრძალული იყო, თქვენ რა იცით მეთქი, რა არის დემოკრატია, როგორ შეიძლება ადამიანმა იცოდეს დემოკრატია, როცა თავისუფალ გარემოში ცხოვრობს, მითუს ეს ბუნებრივი არის, ხო? და აქედან გამომდინარე ჩვენთვის, რადგანაც იმ სიტუაციაში ვიყავ, მაგი კი არა, გახსოვთ ამერიკის ხმა იყო, ხო? ესე იგი დავდებდი როგორ იყო, როგორ მოგესმინა და ახშობდნენ და მე მახსოვს სხვა შორის ერთ მარშალის გეგმაზე მეტი მათ შევაფასე ეს ამერიკის ხმა, იმიტომ რომ მარშალის გეგმა მეთქი იმასთან შედარებით არაფერი არ იყო, რაც ამერიკის ხმამ გააკეთა მეთქი ჩვენთვის რა საზოგადოებრივი რა რატო სახურავს ხდიდნენ გეფიცებით რა, ესე იგი იმიტომ რომ ის თუნუქი ხელს უშლიდა ტალღების მიღება და მთელი ამბები იყო და რა ვიცი ახლა სხვა შორის ამანაც განაპირობა რადიოინჟინერიის განვითარება, იქ თვითონ აწყობდნენ ამ რადიოებს რაღაცე მიუხედავად იმისა რომ აკრძალული იყო. ხოლმე რა მინდა ეცეთ რომ აი დღეს როგორც ხედავ მსოფლმხედველობას არ ენიშება არანაირი მნიშვნელობა არ სკოლებში არც ინსტიტუტებში. მსოფლმხედველობის ხერხემალი არის რა თქმა უნდა ეროვნული თვითშეგნება წარსულთან კავშირი, იმიტომ რომ ჩვენ თუ დავკარგავთ წარსულს, ადამიანს ორი სიკვდილი აქვს რა, მაგრამ რეალურად ერთი სიკვდილი აქვს. ეს არის როდესაც ჩვენ გავიწყდება ან უფრო კარგავ მიხსერებას ვინახარ შენ, ანუ წარსულთან კავშირი თუ გაწყვეთ, უკვე მკვდარი ხარ, ესე გაორების ის არის ფსიქოლოგიურად, ხო, ესე რაღა ტრავმა მოხდა, ადამიანს დავიწყდა ვინ იყო სახელი ყველაფერი რაღაცა და ხდება სულ სხვა ბიოლოგიურად იგივე არის, მაგრამ მოკვდა ის ადამიანი და ბიოლოგიას ატარებს, ხო, ესე იგი ჩვენ თუ დავკარგავთ მემკვიდრეობას, ფაქტია საქართველო მოკვდება, ბიოლოგიურად კი არსებობს ფარა სხვა ვიქნებით, საქართველო არ იქნება და ამით ცივილიზაცია წააგებს, ამით არ მოიგებს, იმიტომ რომ ცივილიზაცია არის ნაირფეროვნება, ხო, დემოკრატიაც არის ნაირფეროვნება, სპექტრი მედია საშუალებების, ხო, თვითონ ბუნებაც გვასწავლის თავის ევოლუციით, თავის განზომიერებით, ობიექტური კანონები და აი შეკრო ბუნების მთელი სილამაზე არის ნაირფეროვნებაში ასახული, ხო, აი აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა საქართველოს აქვს განსაკუთრებული ადგილი მსოფლიოში და აი ხლა ბატონო მარი ბძანებდა თვითონ აი ბუნების კარი, ხო, საერთოდ მე მგონი ეკოლოგიის სოდნა, ანუ ბუნების კარის გაღება, ეს არის კულტურა, ეს არის და ჩვენმა წინაპრებმა ეს შემოგვინახეს, ეს თამადობის დროსაც იგრძნობა, ჩვენი დაუშვათ წარსულიდან გამომდინარე, აი ყველაფერში იგრძნობა მიწა-წყალი მაგალითად და ღმერთმა დაგვასაჩუქრა უმდიდრესი მიწა-წყლით, ხო, მიწა და წყალი რა არის,
მისა და წყალი არის სწორედ ის სიმდიდრე, რამაც განაპირობა ნებისმიერი ქვეყნის გამდიდრება და დღეს თუ ცივილიზაცია განვითარდა, მისა და წყალმა შექმნა ცივილიზაცია, ხო? ერთადერთი გამონაკლისი არაა, გამონაკლისი იყო არაბეთის ქვეყნები. არც მისა ჰქონდა და არც წყალი და ისინი მილიარდელები გახდნენ. ესე იგი ქვიშნარი ბაღნარათა ქცეა და ჩვენ ღერთა ყველაფერი მოქცა, რასაც სიმდიდრე ეწოდება და ჩვენი არაგონურული დამოკიდებულები და რაღაცაზე თითქმის ქვიშნარი ამდე მივდივართ, აგერ კიდევ ეს კატასტროფები დაეშენნენ, ხო და აი მე ვფიქრობ, რომ აი თქვენი როლი და ჩვენი როლი საერთოდ ჩვენი საზოგადოების განსაკუთრებით უდიდესია და დღეს კიდევ აი როგორც 11 სექტემბერმა კიდევ აი ამერიკაში რაც მოხდა ეს ორი ისო ჩა გამოაღვიძა მთელი ერი, ფეხზე დააყენა, ეს არ იყო მარტო ეროვნული, ეს არ იყო მარტო პატრიოტული, ეს იყო შეგრძნება, რომ ესე იგი საზოგადოებას და ყოველ ჩვენთაგან, თუ საზოგადოება საფრთხე ემუქრება, ესე იგი ყოველ ჩვენთაგანს ემუქრება საფრთხე. ამიტომ ამ საფრთხის გამკლავების ორი ფორმა არის, ერთი ტექნიკური, ეკონომიკური და სხვა, მაგრამ ის მთავარი კულტურა უსაფრთხოების, რომ ყოველ ჩვენთაგანს უნდა გააჩნდეს. ეს ერთ საკითხი და მეორე საკითხი, რა თქმა უნდა, უსაფრთხოებას კიდევ ერთხელ გამოჩნდა, რომ ჩვენმა საზოგადოება და მთავრობამ განსაკუთრებული ყურადღება უნდა მიაქციოს და მე ვიტყოდი, ორი უსაფრთხოების ფორმა არსებობს ჩემი შეხედულებიდან გამომდინარე. ეს არის ერთი ფიზიკური, ბიოლოგიური, იგივე საზოგადოების ეკონომიკური და ისე აღარ უნდა დავწუნოთ და მეორე ჩვენი სულიერი ღირებულებების. მე მაქვს უფლება და მე მინდა ვიყო ქართველი. და მე ეს უფლება უნდა კონსტიტუციურად იყოს დაცული, ისე როგორც ადამიანის უფლებები, იმიტომ რომ ადამიანის უფლებები არის ზოგადი, ეს არის ფილოსოფიური კატეგორია, ეს პოლიტიკური კატეგორია არის, ჩვენ ვეთახმებით ხარს უჭერთ, მაგრამ თავარი და თვითონ მე მინდა ვიყო ქართველი, ეს არ ნიშნავს, რომ გენეტიკურად მე მინდა ქართველი, ეს არის ქართველობა, ეს არის კულტურა. ეს არის ურთიერთობის პატივისცემა, ეს არის ტოლერანტობის გამოვლინება, ეს არის ყველაფერი, რაც ჩვენ ისტორიულად თან გვახლავს, გენეტიკურათაც და ასევე მეხსიერებიდან, ისტორიული მეხსიერებიდან გამომდინარე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ჩემთვის დღეს და ჩემნაირი და ჩვენნაირი ადამიანები ძალიან ბევრია, ჩვენი ღირებულებები და ფასეულობები ბევრად უფრო ძვირფასია, ვიდრე ჩვენი სიცოცხლე. ესე იგი, არის ფასეულობა, რომელიც სიცოცხლეზე ძვირფასია. ამიტომ მე უნდა ვიყო დაცული კონსტიტუციურად, ჩემი ფასეულობები უნდა იყოს დაცული და ვის დაესხმევა, ჩემს ბიოლოგიას გასაგები არის, ეს უნდა იჯებოდეს, მაგრამ არანაკლებად უნდა იჯებოდეს ის ადამიანი, ვინც მე შეურაცხყოფას მომაყენებს, ვინც ჩემს სულიერებას და ვინც ჩვენს წარსულს, ბატონო ამბობთ და თქვენ ძალიან ეს ეკოლოგიის სფერო. რა თქმა უნდა, თქვენ ძალიან მნიშვნელოვანი რამე თქვით, ძალიან მნიშვნელოვანი ის, რაც ჩვენმა სულიერვა ბაბა ილია მართალმა თქვა თავის დროზე. ყოველ ადამიანმა უნდა იცოდეს მამასად გაჩერდაო, ხო? თქვა აგზელს, ხო? ჩვენ ასე ხელაღებით წარსულის და აი რომ იწყებოდა თითქოს რაღაცა პერიოდიდან, აი ეს არის დანაშაულია, ზუსტად ეს არის ხელყოფა ჩემი, როგორც ადამიანის, როგორც ერიშვილის, როგორც ქართველის ხელყოფა, როცა ჩემს წარსულს ხელყოფენ. ეს სამამულო მის იქნებოდა, გვირები იქნებოდნენ თუ უფრო წინ და აი თუნდაც რუსეთის იმპერიის მონობაში მყოფი და თუნდაც საუკუნეების განმავლობაში სხვა დამპყრობდა. ყოველთვის ქართველი კაცი თავის მეუბას მეტნაკლებად ცდილობდა და ინარჩუნებდა. ჩვენ ამ ცივილიზაციას ვამდიდრებდა. არ არის სწორი, ევროპა არ გვიშლის ხელს ამაში. არავინ არ გვიშლის ხელს. გარდა ერთისა, მე ხშირად ვამბობ ამას, ერთადერთი რამ გვიშლის, უცოდინრობა, უტიფრობა. უცოდინრობა, პროვინციალიზმი, ღრმა პროვინციალიზმი, პირიქით. თანამედროვე დასავლური ცივილიზაცია, თანამედროვე ევროპული ცივილიზაცია ორიენტირებულია მრავალფეროვნებაზე და აი იმ ჰარმონიაზე, რაც ადამიანებსა და ბუნებას შორის უნდა არსებობდეს. ხოლო სხვა არ არსებობს. ვინც ამას სხვანაირად გებულობს, ძალიან ძალიან ცდება. და მეორე და მთავარი, დიახ, ჩვენ ცირერის შვილებს არც ეს ნაციონალიზმში არასდროს არის გადაიზრდება ეს ტოლერანტობა და ის ქცევის წესი, რაც ჩვენ ისტორიულად და საუკუნეების განმავლობაში ჩამოგვეყალიბდა, განსაკუთრებულად მძაფრად ვლინდება მცირეში თანადგომისა და ის დღეს თუნდაც ამ დღეებში ამ სტიქიის დროს ეს გამოხატულება ახალგაზრდების ამდაგვარი ასეთი თავდადება, ასეთის, რომ ის მისი ამ მდგომარეობიდან გამოსვლა მასია დამოკიდებული და არა სხვაზე. ვიღაც ჩვენ ინერციით, მე მგონი, გადავლახეთ პოსაბჭოთა პერიოდში ის მნიშვნელოვანი ინერცია, რომ სხვაზე ვიყავი დამოკიდებული, აგერი რაღაც სამხედრო ნაწილებს და იმებს ჩართავდნენ რუსეთიდან, იქიც საბჭოთა კავშირის
დახლო რამოდენიმე თეული წლის წინანდელი ისტორიის ნენელა გამოდის საზოგადოება ქართული მითუმეტეს ახალგაზრდობა და გრძნობს რომ ეს მისი მამულია ვერას ხეობა მისი დასაცველი ის ჩვენი დაზარალებული ადამიანები ჩვენი მოსავლელია ნახეთ როგორი ის არის შეიძლება უჭირს ადამიანებს მაგრამ ყველა რაღაცას გაიღებს ეგერ ტაქსის მძღოლი რომელიც ამ საუკეთესო მაგალითებია რომელიც მაშინ მის ოჯახს შეიძლება უჭირთ ის უფასოდ გამოვიდა რომ მეჩვენებინა მაგალითად დღეს მაგისტრო არ არის ვინმე გააძიროს ვინმე მიყავს ეს უფასოდ უამრავი მეცნიერ უამრავი სპეციალისტი წაღამ გზაში ვლაპარაკობდით დიდ სიამოვნებით ერთვება ამ პროცესში და არანაირი ის არ აქვს ოღონდ რაიმე სიკეთე მოუტანო ეს არის ის რაზედაც ქართველობა და ქართული ცივილიზაცია უნდა ბატონო რავაცენა საუბრობდი სხვათა შორის კრისიროი ხო და ამას იტორი ფორმულა არის და ძალიან საინტერესო ფორმულა არის ეკონომისტებისთვის და განსაკუთრებით მთავრობისათვის როდესაც ამერიკა შევიდა ღრმა კრიზისში ობიექტური კანონებიდან გამომდინარე როგორც არ უნდა თქვა რომ სუბიექტური მაინც ობიექტური კანონები მართავს ეკონომიკას ჩემი აზრით რა თქმა უნდა რუზველტმა ბარი ნიჩაპე და წერაქვე დააჭერი და უმრავლესობა 10,000-ობით ბანკები გაკოტრდნენ და ფაქტიურად ესე იგი დაუსახა ამოცანა ავაშენოთ გესები გავაკეთოთ ეს ის რაღაცები და ამან ესე იგი ისე გამოაღვიძა იმიტომ რომ უმშავრობა იყო რაღაც აშენო დონეზე მისული და როდესაც წერაქვე დაიჭირეს და რაღაცა ნახეს რომ ამ წერაქვიდან ეხლა რა თქმა უნდა 21 საუკუნე არის წერაქვიდან იმიტომ ვერაფერს ვერ გავაკეთე მაგრამ აი თვითონ მიდგომა რომ აი ჩვენ საზოგადოებას და განსაკუთრებით ახალგაზრდებს სჭირდება დასაქმება სჭირდებათ მოძრაობა ესე იგი პოტენციალური ენერგია უკვე საკმარისია თუნდაც მოქმედებაში გადავიდე, ხელი უნდა შეუწყო და მიმართ აი როგორც ამ ღვარცოფმა ესე დაანგრია ხო ჩვენი აი ეს ქალაქი ხო ნაწილობრივ მთლიანად ძიური მთლიანად დაინგრა და არა მარტო მზეური ხო ვერიტანს რა მდინარე კალაპოჩიროსა რა ისევე ახალგაზრდობა ვერიტანა ხო ჩვენ დაგვანგრია ხო და რაღაცა ამავე დროს ამობედურებამ თითქოს რაღაც ახალი სტიმულიც მოგცა გამე ახლებურად რაღაცა უყურებთ ამ თო იმედი მოგვეცა და რაღაც ახალგაზრდობას ვერ ჩასვა ვერ ძგვირაბებში ვერ გა იმიტომ რომ ეს როგორც მდინარე არა ის მოჩქებ თავის შინაგანი რესურსიდან გამომდინარე და დღეს მე ვფიქრობ რომ უკვე დადგა დრო გაიზარდა ეს ჩვენი ახალგაზრდობა უკვე ვფიქრობ სამოქალაქო კულტურის თვალსაზრისით გამოამჟღავნოს მათ გმერობის თოლფასი მე მაგალითად 9 აპრილის დონეზე ამყავს აი დღევანდელი კვედება შეფასება სულეთ ვიზიარებ ბავშვების გეფიცები თაი ყველაფერი და მე უკვე ვხედავ რომ მზად არის ჩვენი ახალგაზრდობა რომ ახალი ეკონომიკური გარღვევები ახალი რაღაცა ცხოვრება დაიწყოს გარდაქმნები მოხდეს რეფორმები გატარდეს მთავარი რა არის რეფორმების გატარება შეირდებათ ძალიან ჭირდებათ და რა არის იმ მთავარი რეფორმების გატარებაში რა თქმა უნდა ის რომ არ ყოფილიყო მარშალის გეგმა თავისთავად არაფერი არ განხორციელდება ხარდაჭერა რო არ ყოფილიყო ფერფლაქციული გერმანის აღორძინ და როგორი იყო მაგრამ ეს ჰარდი რო არ ყოფილიყო არც არაფერი არ იქნებოდა მაგრამ არც ეს ჰარდი და არც მარშალის გეგმა ვერაფერს ვერ მიაღწია და საზოგადოება რო არ ყოფილიყო მზად ის განადგურებული ერი რომელიც ფაქტიურად სოფლიო მართლაც ნუ რა ვიცი მე განადგურა და გასანადგურებელი ერი რაშუაშია მაგრამ ყოველ შემთხვევაში რეჟიმი ფაშიზმი განადგურა ხო მთლიანად მოსპო ფერფლიდან აღზგა იმიტომ რომ სამი რამ შესრულდა ერთი არსებობდა გეგმა გარკვეული ხარდაჭერა მეორე ეს ჰარდი და საზოგადოება იყო მზად ეს ფაქტიურად გეგმაც არის პრინციპში ხო არის ესე იგი ჩვენს მიერ არჩეული ხელისუფლება ხო და რაც თავარია დემოკრატიული ჩვენი ახალგაზრდობა და საზოგადოება რო აიღოს ეს თურთი და მე ვფიქრობ რომ ძალიან სერიოზული დასკვნები უნდა გავაკეთო და ახალგაზრდობას აი ეს აქტიურობა არ უნდა დავაკარგოთ არ უნდა განელდეს ეს ენთუზიაზმი დღეს ჩვენ საუბრობ ძალიან ბევრი თემა წამოიჭრა აი ჩვენ საუბარში ცალცალკე შეიძლება კიდევ ბევრი თემაზე საუბარი. მე მინდა მაინც დავუბრუნდე თქვენ ბზანეთ მიდრეკილება და ბატონმა ომარმა გაიხსენა ისე გურების კარი იაკობ გოგებაშვილი. კი, საინტერესო ის არის. რასაკვირველია, გენეტიკურიც არის და შემდგომ გაზრდის რა გარემოში ხდება ახალგაზრდა ბავშვი, რა გარემოშიც ხდება, ისეთნაირად ყალიბდება. თავისი გენეტიკიდან გამომდინარეც რასაკვირველია, მაგრამ მე მაინც მემაჩნია, რომ გარემო არის ამ შემთხვევაში პირველადი. ყოფიერება განსაზღვრა. და ეხლა რა ხდება? ეხლა რა ხდება?
რას ვაძლევთ, რა ინფორმაციის ნაკადს, რა გემოვნებას უქმნით ჩვენ ახალგაზრდობას? ამაზეც უნდა ვიფიქროთ, იცით, აი ეს საშინელებაა, მე მგონია. Ну, არის ძალიან ბევრი საინტერესო გადაცემებიც, მაგრამ მე მგონია, ახაც რაღაცა გარკვეული გეზის შეცვლა არის საჭირო. ახალგაზრდამ უნდა სხვა ინფორმაცია მიიღოს. აი უყურეთ ერთ მაგალითს, გვყვანოთ ეს კონკრეტული. ვიცით, საკმარისად დიდრები ვართ იმით, რომ მივაწოდოთ რაღაცა გარკვეულად ახალგაზრდებს. ცოტა სხვა. ეხლა გავიხსენოთ ჩვენი ახალგაზრდობა, გავიხსენოთ ბატონო ვახტანგი. დიახ. ჩვენი სტუდენტობის პერიოდში აი წეგან როგორც ბატონო ჰამლეტმა ბრძან არ მარტო რადიო იმით. არმე ჩვენ ვჯერობდით და ვკამათობდით რაზე იცით ხრუშოვკები რომ იყო. განა აი ამ 8 სართულიან სახლში და 6 სართულიან სახლში შეიძლება ნორმალურად სოფელში გაზრდილები განსაკუთრებით პროტესტ გამოხატათ. როგორ შეიძლება აქ ძლიერი ადამიანი გაიზარდოს? შეუძლებელი. აი წარმოიდგინეთ რა უნდა მივაწოდოთ ჩვენ საზოგადოებას ახალგაზრდებას. როგორ შეიძლება ამ აღლი შენობებში დღეს რაც თბილისში ხდება იქ რო აიყვანა დაბლა, მოედანი არ ხვდება, სტადიონი არ აქვს, ბავში ვერ გამოდის, ფიზიკურად ვერ ვითარდება, ჰარმონია მასში სიყვარული ბუნებისადმი არ არის და თითქმის მესამედი მოსახლეობა შენაკავს და ახალგაზრდა ქმნის ოჯახს და ბავშვებს აგზდის, დედას საბერძნეთში აგზავნის, იქიდან გამოგზავნილ ფულით ამ კვამსა და ამ უაღრესად რთულ ეკოლოგიურ ვითარებაში ამყოფებს, აი ეს უნდა იცოდეს, უნდა გავიდეს აქედან. უნდა გავიდეს სოფელში, გავიდეს ფტაში, გავიდეს ბუნებაში. ეს უნდა დაპატარავდეს ქალაქი. არ შეიძლება ასეთ ცხოვრება. ჩვენ ერს არ აქვს ამის უფლება, ჩემს მარცხენ. აი ეს იქნებოდა პრაქტიკული თუნდაც ის გვესწავლებია რომ სიხარბემ და სიყალბემ არ უნდა მოკლას ჩვენი მომავალი, ვერც მოკლავს. ეს დადგა დრო, აი წეგან სწორად ჰამლეტი ბრძანებს რომ რაღაცა ახალი აი ამ დიდი ტრანსფორმაცი, დიდი შემზადება თითქოს იგრძნობა დასრულდა. იმიტომ რომ ეს სიხარბე ბევრს დაღუპავს, არავინ არ იქნება ბედნიერი საქართველოში. არავინ არ იქნება, არც ბანკირი, არც ეგრეთ წოდებული დეველოპერები, მშენებლები, რომლებიც ამ დიდ მოგებას ადამიანთა ახალგაზრდობის ფიზიკურ და სულიერი დაკნინების ხარჯზე მიიღებენ. ამიტომ აი ჩვენ ათათურქი სხვა ქვეყნების მაგალითი როგორი იყო? იაპი ფული რო გასულიყო და წარმებები გაეკეთებიათ, ჩვენები ზემოგებაზე არიან ორიენტირებული. წარმოუდგენელ და სადარი პატრიოტიზმი, აი ეს არის. მათუნ დადგა დრო, ეს ახალგაზრდობა ნახეთ, სულად მზად არის რომ ემსახუროს მამულს. შენც ამ ქვეყანა მოგწეგ სიმდიდრე, რომელიც პირ შემთხვევაში დაუმსახურებელი მარ ჯანამას რა წაქვს, მაგრამ შენ უნდა აიღო შენ ერთ წინაშე პასუხისგებლობა და თუნდაც ნულოვანი მოგებით იმისთვის რომ ეს გაიშალოს და გავიდეს თბილისიდან, გავიდეს ჩვენს რაიონებში, მთაში, სოფელში და ჩვენს ეკონომიკაში, ეს იაპი ფული უნდა გააჩინოს. ბანკებმა უნდა მიიღონ ეს, მეწარმეებმა უნდა მიიღონ ეს გადაწყვეტილება. ყველამ უნდა გაიღოს თავისი და ბავშვები ბაღიდან დაწყებული სკოლით და შემდეგ ინსტიტუტები დამთავრებული იმას რაც არალეგალურად ფიქრობთ რომ ეს კოლოფებში რო მაშინ 8 სართული ეხლა 18 და 24 სართულიანებში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ძალიან სერიოზული პრობლემა წამოჭერეთ. სხვა შორის ადამიანისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის ბედნიერება. ყველა ადამიანი ვფიქრობთ რომ იყოს ბედნიერი, ხო? ამაზე მაღალი მიზანი ადამიანს არ გააჩნია, ხო? ბედნიერება არის სულიერი სიმშვიდე. არა, ხო, როგორც გვესწარა ბედნიერება, რა? ბედნიერება სულიერი სიმშვიდეა, ზოგი თვითონ მან ბედნიერება. ესე განცდა, ბედნიერების განცდა, მოდი ასე დავთვალოთ, ხო? ბედნიერების განცდა. ბედნიერების განცდა აღნიშნავს, რომ შენ დიდი ფული უნდა ქონდეს. შენ ბედნიერი, მაგალითად ტოლსტოი, ხო? ამაზე დიდი გენიოც ავიდა და ესე იგი გლეხის ცხოვრება და ფერმერის ცხოვრება ყოფილა ბედნიერებაო და ყველაფერს ხელი კრა და ესე იგი გახდა რეგიტი გლეხი, კაი გაგები, ფერმერი და ამით ესე იგი ცხოვრობდა და 90 წელიწადო ვიდრე მე ზარგაცებდა და ფილტოვისთან და რაღაცები 90 წელს. ეხლა მე რატო ვამბობ, რომ საერთოდ ბედნიერების წინაპირობა არის ჩემს აზრით. აი ახლა მაგალითად ჩვენ გავზარმაცეთ, მეც მაგალითად მე გაზარმაცებული ვარ, ბუნებაში ვერ გავდივარ.
სიზარ მოცთან გამომდინარე არ ახლა არ მოვიტყო თავი რომ დრო არა მე ყოველთვის მოიძებნება დრო რომ შენ ბუნებაში გახვიდე აქედან გამომდინარე ჩვენ რომ ბუნებაში გავდივართ რა სიმშვიდე და რა ბედნიერების განცდაა ხო ესე იგი თავისთავად თუ ეს მონატრებაც იწება რა აი ეს დაღაც მოდის და სხვა შორის აი ეს ახალგაზრდების გამოსვლა აქ ერთვა თქვა რომ მე თბილისელი არა ვარ და მეუთხარი თბილისი გული არის მეთქი საქართველოსე და თუ გული არ იმუშავებს მეთქი ხო ის არც ისხლი მიეწოდება არა ბიოლოგიაც არ მუშაობს მეთქი ჩვენ ყველა თბილისელები ვარ და ყველა ქართველები ვარ ვისაც აი ეს კულტურა გაგვაჩნდა როცა ჩვენ გულს უჭერს ხო აუცილებლად ბიოლოგიაში გულს გავაჯანსებთ და ასე ხო და აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ რომ აი ეს თავისებური მხარდაჭერაც იგივე ზოოპარკის მიმართ ნახეთ აი შეიძლება შეიძლება ახლა უბედურება ვნახეთ ადამიანები დაიღუპა მაგრამ იქ იმ წუთში გადახტებოდნენ ხოლმე და აი ცხოველებს გაკეთებოდა ხოლმე ეცოდებოდათ ზეური ეს ბუნება ეს თვითონ აი ეს გენეტიკურად ჩვენში როზის ბუნების სიყვარული და აი ფაუნის სიყვარული აი სწორედ ეს არის აი შესანარჩუნებელი და უკვე ახალგაზრდობაშიც მომწიფდა რომ ბუნებისაკენ სტრაფვა უნდა უკვე ვეღარ ეტევიან ამ ასფალტზე რა მდინარე ვერ დაეტია იმაში და ხა ჩვენი ახალგაზრდობა როგორ ჩაკეტა მართლა თქვენი აქ ამ ხოშოპებში და იმაში და ეზოებში და რაღაცა ხო ამიტომაც ხდება ეს უბედურება რომ ახალგაზრდობას ფართო მასშტაბით ჭირდება ხელი უნდა შეუწყოთ უნდა გამოიყვიძოთ ჩვენმა მთავრობამ უნდა გამოიყვიძოთ ჩვენმა საზოგადოებამ ჩვენმა თაობამ სხვათაშორის რა იმიტომ რომ ჩვენ კიდე დავწუნდით რომ ჩვენი თაობა აუცილებელი და ყველაზე საჭირო აღმოჩნდა აი განსაკუთრებით აი ეს ყოველთვის ესეა კი მაგრამ სამწუხაროდ იმთავრობის გამოცდილებიდან გამომდინარე ყველა დიდი შეცდომა იმთავრობის რა თქმა უნდა ბევრი შეიძლება მაგრამ ყველა დიდი შეცდომა იყო ის რომ ფაქტურად მათ მოინდომეს ჩვენი მენტალიტეტის წაშე ანუ ჩვენი სიკვდილი მოინდომეს, იმიტომ რომ მენტალიტეტი ჩემი ფასეულობები ხარ. მე როგორ უნდა წამიშალო ვიღაცა? თუმე წამიშალა, მეხსიერება, მე მომკლა, ხო? ესე იგი ფაქტურად ირთავრობა ძირობდა რომ მე ესე იგი ნენელა მოვეკარი. ანუ მენტალიტეტი, ხო, ეს სიკვდილია, ხო? მე რომ მეხსიერება დღეს ამიშალე, მაგას ვერ გააკეთე. მე ბიოლოგიურად შეიძლება ცოცხალი ვიყო, მაგრამ სხვა ვიქნები, ხო? და სწორედ ასე ხდებოდა ციხეებში, იმაში მენტალიტეტს უსპობდნენ და ძალიან კარგად იცოდნენ, რასაც აკეთე. ამიტომ მე შემიძლია ყველაფერი მე ვინ არა გაუგო პრინციპში ვაპატიო კიდევაც მაგრამ მე ვერასოდეს ვერ შევეგო და ვერთერთ თავრობას ვერთერთ ადამიანს ვერთერთ რეჟიმს რომელიც შეეცება ჩემი ქართველობის მენტალიტეტის წაშლას ის ექნება ნომერ პირველი მტერი და რა თქმა უნდა ადეკვატური რეაქცია მექნება მე და ყველა ნებისმიერ მოქალაქეს ვინ საქართველოში გაიზარდა და ბუნების შვილი არის და სამშობლო უყვარს და ეს ჩვეულებრივი მოვლენაც არის და მე ვფიქრობ რომ თავრობამაც საზოგადოებამაც ყველაფერი უნდა გავაკეთოთ რომ აი ესეთი ენთუზიაზმი რომელიც ახალგაზრდებში აღმოჩნდა და აი ეს ჩვენი ყველაზე დიდი ბედნიერება განეგარ არის სამშობლოს და მამულის მსახურება არაფერი სხვა არსებობს არანაირი მატერიალური ახლა მერაბ კოსტავას არანაირი მატერიალური ზარფი სამშობლოსადმი მსახურება იყო მის მთავარი იდეალი და იმისთვის არსებობდა და იმან დამოხდა და მისნაირმა ადამიანებმა ვეკუამ ჭავჭავაძე და ასე შემდეგ ხო აი ოხლეს ისტორიულ წარსულში და განაჩვენი ისტორია ჩვენც ასე უნდა ვიყოთ ჩვენც ასე გაჯერებული არ იყო განაჩვენი მთელი ჩვენი ისტორია ამით და ჩვენ არა გვაქვს მატერიალური სიმდიდრე ჩვენ ვითომ კომუნისტურს დავწინდა ჩავარდით უარეს ჭაობში ეს არ არის კაპიტალიზმის შემოსვლა ამან არ უნდა კაპიტიშება არ უნდა მოახდინოს ამ მატერიალურ რაღაცის არამედ სულიერება ის ქართველობა ბედნიერება ეგ არის საზოგადოება თორ ეკონომიკა რამდენი მამულისადმი მსახურება არა არა გასტრონომიული არის ქვეყნები სადაც პირველადი საზოგადოებისთვის არის ქვეყანა და შემდგომ უკვე პირადი ამბები. შეიძლება ითქვას, რომ არის ასეთი ქვეყნები, მაგალითად მენტალობაში უზი. ისრაელი აიღეთ, ისრაელი. ისრაელი მაგალითად კლასიკური მენტალობაში. და რა ვიცი, აი ვიცი რომ თავდება და გაუცებული შესაძლებელი საუბარი და აი სწორედ მე მგონია პირველადი მაინც ჩვენი ქვეყანა უნდა იყოს ყველასთვის და ماشي გავიმარჩევთ მე მგონი. მე აბსოლუტურად გეთახვებით, გაუფრთხილდეთ სამშობლოს და სამშობლო გაგიფრთხილდება ჩვენ. საქართველოს უძალეს ყოვლისა. ეს არის ძალადე ბუნებაზე და ბუნება არის ძალადებს ჩვენზე. რასაც საკუთარ თავს უსურეთ, ის უსურვოთ ჩვენს ბუნებას. ეს არის ეკოლოგიის კანონი და ეს არის ქართველი კაცის ბუნება და
მე და დედამალობა გადავხადო, ჩვენ სტუმრებ, თუმცა აქ სტუმრები არ არიან, ჩვენ ყველა მასპინძელი ვართ საქართველოში და მე მინდა რომ ეს მასპინძლობის კულტურა ღმერთ ვარ დაგვაკარგინოს, იმიტომ რომ ამ კულტურაზე გაიზარდა ჩვენი ახალგაზრდობა და იზრდება კიდევ და დაგვიტკიცა კიდევაც რომ ისინი არიან ჩვენი გმირი მოქალაქეები, ჩვენი ახალგაზრდები და დიდ მადლობას ვხდი იმ ახალგაზრდებს, ვინც ასე გაიზიარა ჩვენი ტკივილი, ჩვენი ქვეყნის ტკივილი და რა უზარმაზარი ენთუზიაზმით გამოხატა თავისი სიყვარული სამშობლოს მიმართ და როგორ ამოუდგა ამ ხარში იმ გაჭირებულ ადამიანებს, ვინც დაუშვათ ამ ხელა უბედურება ნახე და ჯერ კიდევ ბევრი სხვა შორის არ არის არ მინდა რომ პათოსით იყოს ნათქვამი, მაგრამ ჩვენ მათთვის ვცხოვრობთ. მათთვის ვცოცხლობთ. ახალგაზრდებისთვის. ეს უნდა იყოს. მე მე არის რომ ყველაფერს გავაკეთებ. დარწმუნებული ვარ რომ ერთ-ერთი უძლიერესი ქვეყანა გვექნება უახლოეს 10-15 წელიწადში. უძლიერესი დარწმუნდი, აი როდესაც ახალგაზრდობა თავის დადო სიყვარულისათვის. დიახ, დარწმუნებული ვარ სულეთ რენესანსი და სულეთ ახალი განფარეცება. ახალი ერა დაიწყო საქართველოში და მე მე არის რომ ჩვენ ამ რესურსს არ დავკარგავთ. ალბათ უთხრა ჩვენს მაყურებელს და იმედიარეს ამ თემებზე და ამ თემებისთვის და სიამოვნებით მიიღებ კიდევ მონაწილეობას თქვენ. ყოველი წინდადება უამრავ პრობლემას წარმოქმნის, ბევრია საფიქრალი, ბევრია საკითხები. ბევრია.